ბატონო მინისტრო, არ ვიცი, მინისტრო კი არა, ბიძინას წარმომადგენელო. აი ბიძინას ეზოში ვინმე რო შეგპარვოდათ, გაპატიებდათ? ბიძინას ეზოში რო ვინმე შეგპარვოდათ, თანამდებობაზე დაგტოვებდათ? და ეს ქვეყანა რაღაცა დერეპნა და კოკაინი რო გავიდა კი არა, შავი ფულის ხვრელად რო აქციეთ აქაურობა. კი, ეს ფრენები ჭირდება პუტინს იმისთვის, რომ სწრაფად ჩაიტანოს შავი ფული და სწრაფად ჩამოიტანოს სანქცირებული ოქრო. თქვენ ამის ეჭვი არ გაქვთ თუ გჯერათ, რომ კეთილშობილია პუტინი ახლა და აი ნახეთ ქართველი ხალხის გამო აკეთებს ამას. ეს თქვენ მართლა სერიოზულად მიგაჩნიათ, რომ ესეა? დიახ, საფრთხეა, რომ ეს ფრენები მოქალაქეების კი არა, რუსული ინტერესების გამოა, პუტინის ინტერესების გამოა. და ყველაზე სამწუხარო რეალობა ის არის, რომ აი პუტინისტურ საქმეს რაც შეეხება თავგამოდებით, ესე იგი დაიცავთ, როგორც კი რუსულ საქმეზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ევროპულ დასავლურ ღირებულებებზე შეგიძლიათ ლანძღვა-გინება გამართოთ, პირდაპირ გაიჯგიმოთ და თქვათ, რომ აი ისტერია რუსეთთან. ეხა ამას როგორ იტყვით ეხა, აბა ომი ხო არ გინდათ?